მოგესალმებით ყველას ჩემომეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ ტოპ სიახლე, რომელიც ეხება IT ტექნოლოგიებს, მეგობრებო და კერძოდ კი microSD ბარათებს, რომელიც Samsung-ის ფირმისაა. Samsung-მა თანამედროვე სამყაროში, მეგობრებო, microSD ასე თქვა ბარათების განვითარებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, თუმცა 2018 წლის უკანასკნელ კვირეებში მან გამოაცხადა ასეთი გენიალური გამოგონება, მეგობრებო, რომელსაც თქვენ ეკრანებზე ხედავთ, ეს არის ყველაზე დიდი microSD ბარათები, რომელიც გამოიყენება, მეგობრებო, ვიდეო ჩაწერისთვის და ვიდეო ასე თქვა თვალთვალისთვის. ეს მიკრობარათები არის 32 გიგაბაიტიანი, 64 გიგაბაიტიანი და 128 გიგაბაიტიანები. ეს ასე ვთქვათ microSD ბარათები ძირითად შემთხვევაში, მეგობრებო, განკუთვნილია ასე ვთქვათ ვიდეო რეგისტრატორებისათვის, რომლებიც დამონტაჟებულია ავტომობილებზე და ასე ვთქვათ იმ ვიდეო კამერებისათვის, რომლებიც დამონტაჟებულია კონკრეტულ შენობებში და ასე ვთქვათ განყოფილებებში. ბარათების ფასი არის, მეგობრებო, დაახლოებით 32 გიგაბაიტიანი ღირს, თუ არ ვცდები, $25, 64 გიგაბაიტიანი ღირს $55, ხოლო 128 გიგაბაიტიანი ასე ვთქვათ microSD ბარათი ღირს დაახლოებით $90. ამ სიახლესთან დაკავშირებით მე უკვე რამოდენიმე კვირის წინ გავაკეთე, მეგობრებო, ჩემს Twitter გვერდზე ასე ვთქვათ პოსტი, ასევე გავაკეთე სხვადასხვა საინტერესო ასე ვთქვათ თემატიკაზე და ტექნოლოგიურ სიახლეებზე პოსტები, ვისაც დაგაინტერესოთ, მეგობრებო, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი ასე ვთქვათ Twitter არხი, სადაც იქნება განხილული ასეთი სიახლეები და IT ასე ვთქვათ პატარა ჭორები, რომელიც ეხება IT სფეროსა და მთლიანად ტექნოლოგიებს. ხოლო რაც შეეხება ამ შოკირებულ ასე ვთქვათ ფაქტს, ეს არის ძალიან კარგი წინსვლა, მეგობრებო, და ასე ვთქვათ დიდი ნაბიჯი წინ გადადგმული Samsung-ის მხრიდან, რომელიც ხელს უწყობს ასე ვთქვათ ვიდეო რეგისტრატორებისა და ზოგადად ასეთი სახის მასშტაბის ტექნიკურ განვითარებას, რაც ეწოდება მინიმალურ, ასე ვთქვათ, სივრცეზე მაქსიმალური რაოდენობა ტევადობის გაზრდას. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რა თქმა უნდა, და შემომეთავაზებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1027.